노예 때 뒤늦게가 쉬리, 제득이 쉬리, 쟤는 어쩌는 거. 민다에서 쉬통같이 바다라, 에르티오 하마시 사흐리롬 콘데스, 다음 챔사흐쉬무담 바다라, 바쉬스 티디니 에코스모 콘데스, 아니랩시 무담 샘쉐몸치노스, 스키빗 거대버데스 미나시 가오니드, 사흐리친 거미 와쉬리 투투타, 토뎁스 미츠리데스 모트호드다 그라자오. 전에 바락스테시 쉬리 페흐릿, 위블리 디흐시엇, 다우툴리 디나비스, 사흐리스 에르도시 라마스 리페릿, 아마 쥬레헤디 빌리기스 나비스, 피안다세비스 다페니 호아비스, 베펠레비 우프로 다음 쉬웨네베다, 암로베 불이 헤다 수르네리, 푸트카레비스 브수이스 다음 쉬웨네베다. 다음 사보트헤스 사두타드 모리스, 지사담 투아리 슈기드 모르타디, 챔사와네 시치다네 차모슈리, 스킵탓 메르시 드로스 슈이다드 모그라, 자리안 민다 에르티 바다라, 라마지 사흐리 에소시 콘데스. 아르민다 츠렐레, 이제다 세우데얀스 아르민다 츠렐레, 이카츠무 가마단, 헤단, 메운헤테비, 가미슈잇 시치, 지아닛 헤헤빗, 트랄라빗 이세닷 아흐랏 깁쉘데비, 우카타마미츠다 시치리 라리스, 굴마 시하루리 가니차다 로디스, 흐마마흐라 이치네, 에스네리 아라리스, 이카츠룸 가이고, 시하루릿 오디스. 다음에 제가 할까요?
Kalbatonim. Irina Furcidze, teknikori redaktori Garbon Kalbatonim Rusudan Miken Ayan, ve Salon Kalbatonim Rusudan Sırçöten Muhabeba. Da mikrofon ძალიან კარგი შესაძლებლობა არის საზოგადოებრივ ჩვენთვის ავტორებისთვის. უკვე მეშვიდე კრებულია ხალხო კალბატონი და მეექვსე კრებულია უკვე ამ პროექტის ფარგლებში მიმდინარეობს ისევ გრძელდება ეს პროექტი და მოკლედ ძალიან დიდი მადლობა თქვენ რომ ხართ ამ გუნდის წევრი, მადლობა კალბატონებისთვის რომ მოგვცა ამ შესაძლებლობა და შევკრიბა ერთად, ერთ ოჯახად, ერთ გუნდად და დღეს პოეზიის სახელით შევიკრიბეთ ამ დარბაზში. გილოცავთ კიდევ ერთხელ. ქეთი წაგვიკითხავს ახლა ჩვენ ერთად იქნება ბევრი კიდევა ჩვენთან ერთად.
საქმეები, კარგი საქმეები კეთდება. ახლა ჩემ შესახებ კიდევ ცოტას. მე დავიბადე კახეთის დიდ სოფელში, სოფელი შიდა. სადაც დავამთავრე საშუალო სკოლა. ძალიან მიყვარდა ქართული ენა და ლიტერატურა, გრამატიკა მიყვარდა ძალიან. Thank you.
ჩემს მეგობრებს უყვებოდი ნახეთ მეთქი როგორი ლექსია და ამის
ეს ავტორი არ შეიძლება რომ ამ ლექსის ავტორს არ მივანიჭოთ სათანადო ყურადღება. აღიჩენებ პოეტობას, აღიჩენებ ჩემს ნაწერებს, კარგად ვიცი რომ არ ქვია შედევრები. გული ითხოვს, სულიც ითხოვს, ვერ ვაჩერებ. არ დამძრახოთ, არ დამძრახოთ გერედრებით. შემომიჩნდა ეს აზრების რეალია, შემომიჩნდა დაკავებას არაფერს შეგაწუხეთ. ვიცი თქვენი აბრალია, გაატარეთ, ჩვენ ჩემთან მოდააპირებთ. სიტყვის წყობა თუ არ მოგწოთ, არ დავეძებ. გული სული სავსე ლუტვის, მალე დავიცალო. ემოციის მოზღავებას ვერ ვაჩერებ. ისე დავწერ, სიტყვები არ დავითვალო. პოეტობას არ მიჩენებ, დამიჯერეთ. სულით თორიაკის მინდა დამშვიდება, სადაც გინდა, იქ ჩამოსვით, დამიჩერეთ. თუ კი ამით თქვენი სული დამშვიდდება. და კიდევ ერთ პატარას გასწავლით ხავინის დასკვნით, რომ არსებობის უფლება ამს ყველას და ყველაფერს არ შეიძლება. აი ესე კატეგორიულად საუბარი და თავდაპირჩინა საუბარი, ამიტომ წერს ამას, რომ შეგაწუხეთ, ვიცი თქვენი რა ბრალია, გაატარეთ, ჩვენ ჩვენთან დააპირებთ. ეს საბაბის გარეშე არ იქნება, ამას არ დაწერ და თავდაპირჩინა. და ნახეთ იქვე სულ ერთვიმაზე ერთ გადაშ სასწამლის სილამაზის მომსწრე გამხდი, მზე აცხუბებს, ქარი ქრის და თოვლი მოდის, თოვლის ფირქებს ქარი ისე აწვიარებს, თითქოს ციდან აღტრევანით მზე ჩამოდის. ციდან აღტრევანით მზე ჩამოდის, ეს მიგნება პოეტისეული, ავტორისეული მოდით, ნუ ვიყვის, არის ნამდვილად კარგი, არის სახეა. და პოეზია კიდე რა არის? ის რომ წაიკითხავ და მე გულში დაგრჩება და დავა რამდენიმე კი არ გამიწოდება, გახსოვს, ეხლა მე აცოდეს არ დამავიწყდება, ლექსი არ ვიჩენებ და მზე წახრევანით ჩამოდის, ხო? ამიტომ მე მაქსიმალურად სიამაყით მინდა განვაცხადო, რომ დღეს სამწუხაროდ რამდენიმე ღონისძიება და წერათა კავშირიდან არ გესწრებიან სამწუხაროდ, მაგრამ მე მაქვს პატივი, რომ გამოვაცხადო. საქართველოს წერათა კავშირმა იმსჯელა და თავმჯდომარე თინა არის საქართველოს წერათა კავშირის მეთავს როცა ჩემთან ყან მოყოლა ლექსად გადავიცემ წარსულს
უმრავ თუცაში დავფრინავ მდინარეს უსმენ ფრინველ გალობას ბრუნვას გავყვებით თუ მზეს და მთვარეს ერთია აზრი შთამომავლობა უშენო დაბაც დავიკარგე ლაბირინთიდან ვერა გამოვა შენ ახარ ჩემ შუქურადი სადაც მომივიდა იგი ძაო ძალიან ლამაზ, ძალიან გულწრფელი შემოქმედება ის ნამდვილად იცახურებდა ციკლში დავანებას. მე კიდევ ერთხელ დაიბადა კახეთის ულამაზე სოფელში უდაში 1955 წლის 1 ოქტომბერს. აქვე დაამთავრა პირველი საშუალო სკოლა 1962 წელს. სპეციალობით ბუღალტერია. 10 წელი ქალაქ რუსთავში ცხოვრობდა. 1982 წლიდან ცხოვრობს თბილისში. 21 წელია მუშაობს საქართველოს კინოსაში. ჰყავს 2 შვილი და 2 შვილიშვილი. ლექსების წერა გვიან დაიწყო, როცა პირველი შვილიშვილი დაიბადა. მანამ ნოველებს და ჩანახატებს ანდომდა თავის გულის თქმას. მაშინ მათ გამოქვეყნებაზე არ ფიქრობდა. თავისი საქმელი ფურცლებზე გადმოჰქონდა და ინახავდა. ჩანაწერების ნაწილი დაეკარგა, რაზეც ძალიან წდება გული. მერ თინა გელაშვილი სხვადასხვა გამოცემაში აფერხებს თავის შემოქმედებას. ჩემი ლექსები იბეჭდება გერმანის საზოგადოების მიერ შედგენილ გამოცემულ ლექსის აკვარის ტომებში, პოეზიელებში, სიყვარულის 100 ლექსი. ასევე დაიბეჭდა ჟურნალ „აფიქაში“, დავთახლოვის კრებულებში, ლიტერატურის სიახლეები და სიყვარული. თემო ჩაჩაძის მიერ გამოცემულ 21 საუკუნის ქართული პოეზიის ტომებში, ირინა ხურციძე ირინოლა ტყეშაველის მიერ გამოცემულ ტომებში მინიატურული პოეზია, მინიატურული პროზა, რომან მიყვარდე, ასევე ქალბატონი და საფინანსებით გამოცემულ ციკლებში მუზების ქარავანი და ჩემთვის იწყები, რომელიც საჩუქრად გადმოგვეცა ავტორებს. ვარ მიმტევებელი, არ მიყვარს როდესაც მათ ყვებენ. მიყვარს ჩემი ქვეყანა, ჩემი სოფელი შილდა, თბილისი. წერ მაშინ, როდესაც მუზა მოდის. თავს უხერხულად უძღვებ, როცა პოეტს ვიწოდებენ. მოწიწებით ჩემი ვარ მწერალთა სახლში. ქეთს ვიხრი მარა წინაშე, ვინც ასეთი სახელოვანი გახადა ეს ტაძარი. მიყვარს ახალგაზრდა თაობა და მათთან ურთიერთობა. ვერ ვწავლობ მათგან. ასე მოვედი აქამდე. ერთი ჩვეულებრივი ცხოვრები ვიცხოვრე და ვფიქრობ, მე კი შემეძლო, მაგრამ სხვანაირად არ გამომივიდა ძიმე პერიოდებისგან. ეს გახდა მცირე ამონარიდი თინა გელაშვილის მონათხრობიდან. ერთ-ერთ ლექსში თინა გელაშვილი გულწრფელად წერს: პოეტობას არ მიჩემებ, ჩემს ნაწერებს, კარგად ვიცი, რომ არ ჰქვია შედევრები. გული თხოვს, სული ციტხოვს, ვერ ვაჩერებ, არ დამძრახოს გევედრებით. კითხვა ნამდვილად დაინახავს ამ სიტყვებში, თუ რაოდენ გულწრფელი და თავმდაბალი ქალბატონი გახავთ თინა გელაშვილი. ვინც მის პირველ საავტორო წიგნს გულმა რაც მითხრა გაეცნობა, ბევრ ისეთ მარგალიტს აღმოაჩენს გულს და სულს, რომ ააფორიათებს და სხვა რამაა პოეტობის. პოეტის მოვალეობა თუ არა მკითხველის გულთან გამართული სარიცხო ფორმით მიიტანოს თავისი გულწრფელი ემოცია. იგი საოცარი სიყვარულით ეფერება დედათბილს, სამშობლოს, თავის მშობლიურ სოფელს და კუთხეს, ოჯახს, შვილებს, ჩემო ქალაქ. ასე ლამაზი როდის შეიქმნენ, რახელმა ქალა. ყველა აშუღმა და ყველა გვირმა გაქცია თავის ხელთუქმნელ ხატას. ამავე დროს იგი გვევლინება ბუნების ქომაგად და მესაიგებლებს. ვინ მოიგონა ტირიფი ტირის, ვინ მოიგონა მგლოვიარია, სირინოზი მერჩამოშვილი, იქნებ წყაროს წყლის მეფეარია. ადამიანის ბედის პორტალის კრიალს მოგვაგონებს თინა გელაშვილის ლექსი „სისქვილი“. იატაკის ფიცრებს შორის წყალი ჩანდა.
ბალმოხტილი აგრძელებდა თავის გზას. დოლაბიტი ტრიალებდა, ხორბალს ქვავდა, აცოცხლებდა ხის ცისქვილის წელთასვლას. შეუძლებელია, უყურადრებოდ დავკავოთ შვილის მოლოდინისადმი მიძღვნილი ლექსი. დაგიცდი მოსვლამდე. ქალაქის სიჩუმე მთვარეს უნანავებს. მასაც კითხვებაში ფიქრი დასერია. ვიცი შენზე ფიქრებს ვეღარ გავექცევი. დაგიცდი მოსვლამდე. სხვა რა დამრჩენია. თინა გელაშვილს თავისი ხელწერა აქვს საგრაფიალო ლირიკაშიც. გვერდი ვერა ვუარეთი ფორმის. ტბაში ყოველდღე ნავით შევცურავთ, კლდეზე ყოველდღე ჯიხვებს შევხვდებით, ცაში ამხელი ლარწირს შევხედავთ და ჩვენს მასავით ზეცას შევრჩებით. ამ მოკლე წინა სიტყვაობაში ძნელია სულად ჩავადიო საგმელი თინა გელაშვილის პოეზიაზე და მის პიროვნებაზე. ის გამორჩეულია თავისი ადამიანური თვისებებით, სათნოებით, კეთილშობილებით. სიკეთით და სიყვარულით, რასაც უშურველად გამოხატავს თავისი შემოქმედებით. თინა გელაშვილი ჭედლიშვილის პირველი პოეტური კრებული „გულმარაც მითხრა“ დაიბეჭდა შოკოს საზოგადოება „ტყეშაველი“ შემოქმედთა გაერთიანების ერთ-ერთი პროექტის ფარგლებში საავტორო წიგნების გამოცემა თანადაფინანსებით. ის გადამრჩენია წარმატებები უსურვო ამ ლამაზ კრებულს, რომელიც გულწრფელი ლექსებით ნამდვილად ადვილად გაიგებს გზას კითხვის ბულებამდე. რედაქტორი ირინა ხორციძე, ირინოლა ტყეშაველი, წერალთა კავშირის წევრი, შოკოს საზოგადოება ტყეშაველის შემოქმედთა გაერთიანების პირველი. სიტყვას და ვიყიმაც, რომ ალბათ წიგნში არ წაეწერა და ყველაფერი ვერ დაიწერება პიროვნული კონკრეტული პიროვნების შესახებ და თავბეტონ ძინა ბევრად მე ბევრად მეტს იმსახურებს და სიტყვას ვერ ვსიყვარულს დიდი დრო არ არის, ალბათ ორი წელია ჩვენ მეხნობობა ორ წელს მოიცავს და საკმაოდ დადებითი განწყობა დაიმსახურა ამ ქალბატონმა არამარტო ჩემგან, ხელი საზოგადოებიდან. აქვე ეთოს წინა სიტყვაობაც ეთოსგან მოიხმინე, უნდა დავამატო ერთი ლექსი ქალბატონი თინაზის „ცხოვრება ერთი წამია“, რომელიც ძალიან საინტერესო ჟღერს. რაღაც ყოველთვის გადაგდებს, რაღაც ყოველთვის გრძნობს, რაღაც ყოველთვის გახარებს ცხოვრება ლაბარ ბრუნავს ხანი და ბევრი იცინო, ხანად იცინო ბევრი, ორივეც ვერსად წაუყვა ბრუნავს ტრიალებს კევრი. გაიხედავდა შენ სირგვლივ, რაღაცა კარგად წოდება, გინდა იყვირო, იხტუნო, ქცევები საზღვარს ზრდება, მენე უეცრად რაღაცა და გამუხლი შეხუცებ, ამოგინდება სიცოცხლე გრძნობა ბუნებას უწრებს, ეს არის ჩვენი ცხოვრება, ერთი წამია ვიქო, გაივლის, თან გაგიყოლებ, არც იყოფო ხარ თითქოს. და ნამდვილად ასე ცხოვრება ერთი წამია და ზუსტად ამ ერთ წამში უნდა ჩავარდიო დიდი სიყვარული, რითაც უნდა ვიცოცხლოთ გარდაცვალების მერე ადამიანებმა. მე ასე ვფიქრობ ყოველ შემთხვევაში, რათა ქალბატონ თინას ვთხოვ ცოტა სიყვარულზე ზოლეს ჩამოვარჩიო. ყარიც ბუდური თუ შენგი მეის ამადავით გიჟერ ვარ
ნათობიჩქაროს შენთან შეხვედრას, მეგობარს სულ რომ გაგიცნოს. სქილებს ნათობს, ვინდრებს ნამიან ვარი, ალდებთან ანცად ნაციცოს. სამები ვარი, სად შევანთული, შენ სიდიადეს ზეცად ბაბაროს, ნარი ყალაზე ყაყაჩოები ნამბელის მთავს და გულს რომ ალაღებს, სიტყვას არსდიო, თბილი გული გაქვს, ანდამატრი დიდი ლავდალას, შენ სპირებსადაც მაგრუნებიდან გავშერესდოს ყოველთვის შველა. Рамдеджен Митилия, Хула Москвит. Рамдеджен Митилия, Сан.
ჩაფუტებამ იმებია და სიტყვის გაცემას უყარდა. ერთხელაც ყველა ერთად დაგვიდება, სულ ყველა ნოსტალგია შეყვარული, თქვენთან გამოცხენებად დაიღება, ერთად შეკვეთრის სიხარული. მოგესალმებით მეგობრებო, დიდი მადლობა გასთან ერთად მოგზაურობისთვის, მოგზაურობისთვის. გილოცა ქალბატონო თინა, ამ დიდ დაფასებას წერალთა კავშირის წევრობა თქვენს სიფრ არ არის უცბად ხელწამოსაკრავი. აი ნამდვილად მეოცა გამომწერალთა კავშირის წევრი ცრემლები წამომივიდა ბედნიერებისგან. მე იგია ჯავჯავაძის სახლმუზეუმში გადმოცე ქალბატონო მანანამდე ხელა რაღაცა იყო გაუგანდეს. თქვენც ახლა ასევე წერან თქვით, რომ მერინდება კიდეც ისეთი კორიფეები დადიოდნენ აქ და აი თქვენ ამ შენობაში გახდით წერალთა კავშირის წევრი. ვიცი, რომ ღირსე უნდა ატარებ ამ დიდ დაფასებას და ვიცი, რომ შენი წიგნები, რასაც ამის შემდეგაც გამოსცემ, იქნება მართლა ხერხებს საგოგმანები. რომელიც ინექსაც კითხულობენ, მე ყველა წაკითხული მაქვს ნამდვილად, იმიტომ რომ დე კოვიდინტერაც იქცეში ყველას ვკითხულობ, ყველას მეფერები. კიდევაც მოგწერე მუშიწი და ეს ქარზე დაწერე, ასე ქარი არავის დავნახავს მეთქი ალბათ, რაც ხოშეთმაში მიაწამე კითხა. ძალიან გამიხარ და ძალიან ბედნიერი ვარ შენი სიხარული, თუნდაც იმიტომ რომ მეც კახელი ვარ და ჩემი რაიონიდან არეთინა ვიქნები კერძოებული. უზომოდ მიყვარსეს ადამიანები. მიუკერძოებლებაც მიყვარს და მიკერძოებითაც მიყვარს ძალიან. მოგესალმებით. სასიამოვნო აქ მოსვლა. ყოველთვის, ყოველდღეზე, ყოველ ციკლის პრეზენტაციაზე ჩემთვის ყოველთვის მოსასწავლებელი წარმოდგენილება ხდება ქალბატონი თინას გუნდში რა რეალობს. ეხლა გამოდო თქვა, თვითონ ინტერნეტ თავდა ვალერის ადამიანი, რომ მას ერთწამოუდგენია მიმე პოეტი და უწახოს. ჩემთვის ეს ძალიან დიდი ღირებული რამ არის. ისიც რა არის, აი უგმელოდ ვიდოში ეს ყოველები ცალკე აღმული, არც ერთი არ არის ისეთი ლამაზი, ერთად რო გადახედავთ ასია პოეზიაშიც, ზოგი
სხვადასხვანაირ ხელწერას ადამიანს, ზოგი ასე წერს, ზოგი ისე. მე მაგლებად ახლა არ ვიცი რასაზრუნო გაიზომოს ლექსისი, აკი ვერ წარმოიდგენია. შენს გულში, შენს გულში რას პრიალებს ის უნდა ამოთქვა, უნდა ამოთქვა ლამაზად, ისე უნდა ამოთქვა რომ სხვა არ და აგიც მე ცოტა მძიმე ლექსები მე რა უნდა ვთქვა სხვაზე, მაგრამ კიდე ერთი რამე უნდა ვთქვა. ქალბატონი თინა არის იმ საუკუნის პოეტების ლექსებზე გაზრდილი ადამიანი. ამ მის ხელწერაში ეს ნამდვილად იგრძნობა რა და ეს ძალიან დასაფასებელია, იმიტომ რომ იშვიათია, ახლა ლექსის რითმებზე არა, მაგრამ შინაარსია თავი, აი ლექსში მას დაწერა მოიაზრე ამ თემ თემას. ახლა წავიკითხო ეს ლექსი მაინც. ეს ციგნი პირველად მაქასში და ჩემთვის ერთად ქართულია, ყველა მომწონს, რომელი უნდა წავიკითხო ეს, მაგრამ ნახე ზეომოდული ვარ. მინდა ტრანსპორტში მამაკაცი ადგეს მიტყობს. მინდა ქუჩაში გადამიდგოს გვერდზე ნადგომით. ვიყო ქალი და ვიყო დედა, სუსტი არსება. ცხოვრება გამზო მამაკაცის ხარს გაყრდნობით. სიყვარულს უგრძნობდე ჩემი სახლის მამაკაცების. ვიყო ძლიერი თუნდაც, სუსტად, თუნდაც მაცი სუსტად გამოჩნდე. ქუჩაში გასულს ეთხოვოდეთ ზრუნველი ხელი. აუგი ჩემზე არასოდეს არის სამსდეს, არ იყოს ქალი ოჯახიდან გადახვეწილი, არ ხვდებოდეს ხანდაზის შრომა და ჯაფა, ცხრებლები ცელით არ ხვდებოდეს სარეცელი, ყველა მზელი შვილების ნაწილს აწევდეს სხვის ქარზე ყველა, არ აგინებდეს თავის დედას არც კაცი, არ ითვლებოდეს ეს გინება დიდმა შხაცვლად ხელის შეხებით, არ წყდებოდეს ოჯახის ბედი, ქალის სოფლადეს სარეცელი. აი, ალბათ, დიახ, მე ცოტა ჩამოდური. გობოზეც არის ლექსები, რასაც გადავხედე. აქვს ლექსები მიჯნული შვილებზე, შვილების მიმართ. მოკლედ ძალიან დიდი სიყვარულს აქვს, როგორც ქედა და ბევრია, ეს კარგად ჩანს ნაწარმო თავის შემდგომ ლექსებში. და პატრიოტული ლექსებიც აქვს და მე რატომაც მართლა ესე მეგონა, რომ მხოლოდ ისეთი გარემოება ყველა საქართველოსა ჩვენი შვილები და შვილიშვილები, მაგრამ აი სირილიკას ძალიან მომეწონა, სადაც თავის სიყვარულზე ლაპარაკობს. ეს ლექსებიც ძალიან მომეწონა, აი არ მოვერვებდი და ისე ძალიან მომეწონა. ის გვეუბნება, რომ თავისი საყვარელი მამაკაცისა და ამაში მისთვის ცხოვრება გახდა ყოფილა ჯოჯოხეთი, იმიტომ რომ იმ ადამიანმა ის სამოთხეთან გაიყოლა. იქ სადაც შენ არ იქნები კარგო, როგორ გავუძლებ ამ სიმარტოვეს? ამას გვეუბნება ქეთა ამოქსებიც არის. ის აგრეთვე აი გადამას ვაკეთებ ასე მკვეთრად კი არა მოსმარო თავისი პარულიდან გამომდინარე ის განაც მონაგარი დარჩა ხო შვილები შვილიშვილი თქვენ ამოთქვე მეუღლეს გულისხმობ აი გადამას ვაკეთებ ეს ლექსი სიყვარულზე არ არის მაგრამ ერთ ლექსში ქალბატონი თინათინი ახობს რომ თავი არც ისე მნიშვნელოვან ადამიანად მიმაჩნდაო. ამბობს ის ლექსებში, რომ მთელი ცხოვრება, უბრალო ქალი ვარ, მთელი ცხოვრება შრომაში გავატარეო, ასეო და ისეო, მაგრამ ბოლოს აღმოაჩინა, რომ წვიმის წვეთი იყო თითქოს
არც ისეთი მნიშვნელოვანი, მაგრამ ცხოვრება მაჩვენა, რომ თურმე საჭირო წვიმის წვეთი ყოფილიყო. აგრეთვე ეხლა თქვენს რომ გავატონ ფინანსი მე ამბობს, რომ მე ძველმოდური ვარ, რომ მინდა რომ ამაკაციო ეს მითხოვდესო ხალხო პატრიცებდესო ხალხო ხელებზე ატარებდელო პატრიცემანო სიყვარულა. ეხლა მე რა თანამედროვე ხარ და აბრძანო მითხოვდა იგული გისხდება მე კივიცი რომ მოხუცი ვარ, მაგრამ ეთქობა ძალიან დამეხავე. ხო, აი თითქმის რომელი ლექსი მომეწონა, ემიგრანტებზე უწევია და იმ ადამიანებზე, ხო, მე მივაკეთე ძალიან გავაფუჭე ინგლისურები გავაკეთე წინ. მე ხარ ვარ ჩაკეცილები მაქვს. აი ის ლექსი მომეწონა. ქალები რომ ვაჟკაცობენ და ქალები დღეს კაცებზე მაგრები რომ არიან, საზოგადოებით რომ მიდიან იქიდან ოჯონებს აჩენენ და ეს კაცები კიდე ნაცარქექიებს როგ არიან და არც ისე გონება მაღლებს როგორც ნაცარქექია არის ხალხში. ძალიან მადლობა, დიდი მადლობა ასეთი კარგი პოეზიისთვის, მადლობა გამოცემას, მადლობა ჩვენ ორგანიზაციას. იმისა გილოცავთ წერილში მიღებას და რა წარმატებებს ის. ახლა კავედა და შემდეგ მაველოდებით ჩვენ ტექნიკურ რედაქტორს ხალხთან მოსაზრებას. საერთოდ ფურცელი არის დიდი მათყურა რამე, კი არა ბიუმე.
აი ხანახან ითხოვო ბლებს ამ რაღაც ნაწარმოებს და ნუ ავტორზე სანამ არ შევხვდები არა გაქვს ხოლმე წარმოდგენა და ესე ქალბატონი თინას პრეპული და ქალბატონი თინა ის შემთხვევა როდესაც არის სული თანხვედრა ასეთი ჰარმონია არ მინახავს ჩემი პროფესიიდან გამომდინარე ну ისეთ მესაიდუმლე ხდები ავტორის რაღაცე ისეთი ნიუანსები იცის რაც შეიძლება თვითონაც გამოვეპაროს ვერ გამოვიჭერთ ვერცერთ წყვილში ვერ ამისხავ სიყალბეს ვერ ნახავ ადამიანი გაგზავნის იმას რასაც ფიქრობს რაც ეკმევინება და შესანიშნავ დააკვა მის სიცოცხლეს რაც გულმა მითხრა თავბადენადინო გიოცა უდიდესი სიყვარულით გილოცავთ და იცით ჩემი დამოკიდებულება და დარბაზში ძერჯერ იყვა თითქმის ყველა გამომწველი თქვენ გვქრის მის პირად მეგობრად მე მეტიდე მოგძალებაც არის და მოგძალებაც გავაკეთებინა ასეც არ შეიძლება ქალბატონ თინასაკში გარდა ლექსებისა შეფანიშნავი მოდელები გადასარევი პროზაიკი პოსტიც არის ამავდროულად და ველობები გამწიფსაც რა ვიცი რა გიხარ გილოცავთ ძალიან დიდი პარული კიდევ ერთხელ გულმა ძალიან ბევრი კარგი რამ გითხრათ თქვენ და მე თქვენ ის თქვენი პრეპულის მიხარით ჩვენ მე მინდა ძალიან კარგად იყოს დიდ ხანს იყოს ძალიან კარგად და კიდევ ბევრი რამ გითხრათ თქვენმა გულმა ჩვენ ძალიან მოგესალმებით ქალბატონი თინა მოგესალმებით თქვენ ჩემი მამიდა გიძობეთ და ყოველთვის არა პირველად როდესაც ქალბატონი თინა მაგა წელიწად ნახვის წინ აი როგორც კიდე ამაში დავინახე მამიდა ჩემი ამოფი რომელიც ძალიან მიყვარდა უფალმა წელიწადი გამყოფოთ და მე ვთვლი ჩემს სისხლის სულის ნაფესავად გილოცავს ყველაფერს ერთად წიგნის დაბადებას წერილთა გამყოფის წეობას და საპატიო გედარებინოთ ეს წოდება გულო, რატომდა გულო, რას ქნეს? რატომ მახსენებ შიგა თავს? ანიქნებ უკვე დაბერდი, დაბერანძებ შენთან გზას. ანიქნებ უკვე მომდევდი, ამდენი გასა დარდები, ანიქნებ მეგეწოდები დარდით როგორ ვარდები. ჩემი ერთგული ამ ქვეყნა ჩემეგულები მარტო შენ. დაბადებიდან ერთად ვარ მამაკაპიე, ვერ ჩამოგწერ, აღარი დარდო გაყუჩდი, ისედაც ბევრი რეწამე, ცოტა ხანს კიდევ გაჩუნდი იქნებ გაფენდეს ეს რამეც, იქნებ სულ ცოტაც გამიძლო და მომითმინოთ ორთავე. ესე იგი ძალიან აღსანიშნავია, ძლიერი სული და ლამაზი გული მოგწერთ. საქმესაც ამბობს. მადლობთ. მე ცოტა სამახალისი კი არა, თამამ, ხალბატონი ხათუნას გამოსვლა მეყვა და უნდა გითხრათ არასდროს არ მეყვა თქვენთვის, მაგრამ მე თქვენ ჩემს ბებოს ვაქცევ. დავა მარა. თქვენი მოგრძალებით, თქვენი უშუალოდ, თქვენი ადამიანობით აი რაღაცნაირად ვიზუალურადაც მართლა მაგონებს უკვე ძალიან დიდი ხანია ავა გამაცა ესე თამამა ვერ გავგდე და ვერ გითხარით და მინდა გითხრათ რომ სულთან ძალიან ახლოს ვხარ. ბატონ ამიდან გაფრინდა შულს უნდა ჩვენთან დარბაზში იმყოფება როგორც ბატონი კომის და ვეტერანთა კავშირის თავმჯდომარე და თხოვთ ბატონო ამიდან ერთასო მეგობრებო ეს აუდიტორია ეს შენობა დევის მომცემა ნახველია და რა თქმა უნდა როდესაც მომივალთ პროვინციაზე გარდა გერუდებით რაღაც სიახლეს იქეთეს რომ ჩვენი დაწყობილება უფრო კარგად უფრო იმედიანად იყოს შეფილი და დევანდები ფესა ამას განაპირობებს რომ ჩვენ თავდაპირველად თინას ვმოწავ იმ ქიშეს სანიშნავ დღეს რომელიც ყველა პოეტიკი წერილის არის სანატრეი, რომ გახდეს საქართველოს წერილთა ქვის წერილი. გილოცავთ ქალბატონო თინა.
მე ამინარ გაფინდაშვილი საქართველოს პენსიონერთა კავშირის ხელმძღვანელი. მრავალი ათასი, ესე ვიტყვი, 800 ათასზე მეტია პენსიონერი. მოგვითხრობთ რომ ყველა სახელით არ, მაგრამ უმრავლესობა ის მე მიშნობ, ვითქვენ ისნობს, გულითადად ვითხეს რომ გადაეთ ჩვენგანა თბილი, აი ქართული მილოცვა რასაც ქვია დედაშვილური, რასაც ქვია დუმედიანი, რასაც ქვია პოეზიის სიყვარული, მტორული, დამწყები დუმბე, დღესავით ვახოსილი, ყველა თქვენ გვერდშია, ყველა გულითადად სული მილოცვას და ბიწკი ეზიარა თქვენ ბატონთა ლექსებს და თავისთავად ცხადია ეს თქვენ გამოცხოვებას, იცოდეთ რომ თქვენ დიდ სიყვარულს ატარებს, თქვენ დიდ სიყვარულს ატარებთ თქვენი მაგარი. დღევანდელი დღე მეგობრებო იმითაც არის აღსანიშნავი, რომ დღეს მშვიდობა საქართველოში. აი წარმოიდგინეთ ბუში თქვენ 14 ოქტომბერს ვიყავით ბუჟანში, ღვინის დღესთან დაკავშირებით, პენსიონერები ყავა, ვარსკვლავები ყავა, საბანები. ეხლა ღვინის ფესტივალი, ღვინის დღეები არ უკვე საქართველოს, მაგრამ რა კარგია, როდესაც ჩვენ ამ დღეს ვსეირობთ, იმიტომ რომ ის ღვინო, ის ვაზი, ის ყველაფერი ხო ქართულია, ეს იმას ნიშნავს, რომ ჩვენ ცოცხლობ, ჩვენ ვამაყობ, იმიტომ რომ ფალიგდებით, რომ უკეთესი იქნება და ასე შემდეგ. დღევანდელი დღე იყოს საპირდაპირო, არა მარტო მშვიდობისა და არამედ უფრო მეტი სიყვარულის, უფრო მეტი ერთმანეთის მეტი თანადგომითა, რაც უფრო მეტი მწერალთა კავშირი წევრი გვევლინება, რაც უფრო ასეთი კარგი ხალ გაალამაზებენ იმას, რასაც ქვია, რომ პოეტი ხო ყველა ქართველია, მოსიმღერე ხო ქართ, ცეკვა, თამაში, ეს ჩვენში ბუნებით არის, ფესვებიდან მოდის ეს ყველაფერი და მოდი ამ თქვენ ფესვებს რომ გავამართოთ ხელასწერეთ, თვითონ თქვენთანაც გაგიმაზრდოთ, იცოცხლეთ, იხარეთ, მრავალჯამიანი. უგულეს მადლობა. ესე სიყვარულით გადავწერ ჩვენი პროექტის თანაავტორს, ხალხთან მაფაიზეს. მოგწერით ხალხთან იმო. ერთმა სიგნე უყარე. ეზიარა დრისინაფის მაგრამ მეორე პრეზენტაციას. მოგესალმებით, როგორც ფასვანა. ჩემო მე ასაც აში დაუბარი საქმე. ჩვენ გადაშიგა თავს ისე ემორჩილება
მეც სულსნეს ნოტებად იწვევა წვიმის მუსიკას ნელ-ნელად სხვა არა ეს ულამაზესი დიდი მადლობა ჩვენთან დაბაში იმყოფება ყველასათვის უსაყვარლესი გაბეტონი მარიჯმენტი. ხოლ გაბეტონო მარი. ჩვენთვის განსაკუთრებით გაბეტონი ძალიან მიყვარს. პირველად მიყვარს მისი შემოქმედება. მე მინდა ცოტა სხვაგვარად დავიწყო, ვიდრე ქალბატონი თინას შემოქმედება. თინა უწინარე ცხოვრების არის არაშრულებრივი ადამიანი და ის განსაკუთრებული შემთხვევა, როდესაც ლექსები და შინაგანი სამყარო ადამიანისა ერთმანეთს უკიდურესად უმაღლეს დონეზე ემთხვევა. არა, ჩვენ ვითხოვთ ხოლმე ნადარმოებებს, სადაც ავტორი აქვს ქვეყანას, აქვს ადამიანებს გამოთქვამს იმ სიყვარულს, მაგრამ შინაგანად იცურ სხვა არის. თინა არის არაჩვეულებრივი ადამიანი, აი რომ ისურვ მიხვიდე და აღსარება უყრა. უწმინდესი პიროვნება. ხო, რა შეეხება მის შემოქმედებას, ნამდვილად ასე. მე ძალიან მიყვარს. ერთი გრამი და იმ ძალიან მინდა ჩემი ნათქვამი თქვენ გულამდე მოვიდეს. კითხულო ყველას რამდენსაც მიგწოდები. მაგრამ არ მაპატიეთ, არ მიწერთ. არ ვიცი ადამიანი ავტორი გულწრფელია თუ არა, როდესაც ამ სიტყვებს ამაგლებს, ამბობს. როდესაც თინას კითხულო, მე ვიცი რომ ის აბსოლუტურად ბოლოს ის ფიქრამდე არის ღია. და სუფთა ნამდვილია მისი ნაწარმოები. მე ვუწევ მას ახალგრებულს წერალთა კავშირით წევრობას და მიჩინებას და ვითხავ ის ერთერთს. აქტიურება კიდევა ქვეყნის სიყვარული. ხელი არსები ითავისებ ხენას ბუტკივი. ქცევით და საქმით შეთხობა ხენვის მოყვარო. ჩუბი ქმედებით გააღუჩებ მისულის კივის. სიყვარული კი მხოლოდ სიყვარო მარტო ეგონოს. დროშის ფრიარი, მუშტის ქნევი, ეს არ გამკიცო. ეს ერთმანეთის მოძვლენი რომ არ მეგონო, საბავს მომიქცევით როგორც უნდა ისე ამკიცო. პატრიოტიზმი მეგობრობა და სიყვარული ფერდობს. სადაც მოყვარი, სადაც იმდებიო. გიყვარს ეს მიწა, აქ ისწავლე შეციარული და შენ დაგეკრიცხვა ერთად იოსები. გოდიმიტისთვის, მამა პაპა ბევრი რომე, მათი სულები ჩვენ ბალანზე, ზეცას ფერია, ჩემი ქვეყანა, გმირებს გიდა, უცნელი ოფე, მირად არავინ იბადება, მირად ხდებია. ძალიან ძვირი ადამიანები არის გული. ყო
ყოველთვის როცა რაღაცის მქონდა, თვალები შეჭუბობა. მინდა დიდი სახლი ჰქონდეს, ფანჯრები ჰქონდეს დიდი, კარის სტუმარს გარემო იყოს მშვიდი, მომხდელ წამსვლელი სტუმარი, მიგზავნოს უფალმა ბევრი, შემოღამებულს დაკარგულს იღებდეს სახლი ჩემი, ხიარულებას უფლებდეს, არ მისეთკინოს გული. ყველასთვის იყოს საამო, გზები, სახლამდე, რთული, სახლის კარები სულდია, ხდებოდეს ყველა მომსვლელს, სიტყვა თბილი ლოგინი აღარ უვედეს მომსწრეს, სულ გიზგიზებდეს ბუხარი ხალხი, ხდებოდეს თბილი ხელგაშლილი და ალანის სუფრას უშვიდნენ ხილით მრავალ ჟამილე, მუდამ ავსებდეს ფუძეს ხმები, საში აჭრილი ხანგებით ყველა აგირსოს ხსნები, მინდა დიდი სახლი ჰქონდეს, ფანჯრები ჰქონდეს დიდი, სიყვარულით იყოს სავსე, გარემო იყოს შვილი. მე არ ქალბატონთიმას გამხელა სახლი აქვს, მაგრამ ნამდვილად ვიცი, რომ ძალიან დიდი გული აქვს და ჩვენ დღეს არ თითოეული ჩვენთაგანი თქვენი დიდი გულის სტუმარი და ხიზანი ვართ და გვათმობს თქვენი გული. მადლობა ქალბატონო თინა. ახლა ხოლმე პირს ბატონ დავით მოიძეს, შემდეგ ბატონ ჯუბას და სულველები თუ არიან კიდევ. ხო, ცოტაში სახელები ვარ უკვე და თუ ვინმე სურვილი აქვს კიდევ რომ მართლაც ეს გული მოძალება დავით. Ჩვენ მოგესალმებით ყველას. აბოლოდინას მოგესალმებით ყველას. ორგანიზატორების კენტრის ერთოს კაპიტალ დინას დიდი მადლობა, რომ ესე გამოსალმებით. ჩაატარეთ ეს სხვა გავთამამდები და ვიტყვი, რომ აბოლოდინას და ასეთი დიდი რაღაც ვითარდება სინემა კავშირებს. მიუხედავად იმისა, რომ სურავს ერთი წელი, ის მოგავალოთინა საერთოდ პატრის ზემო და სიყვარული მოკავშირეს ამბავია და რაღაც გაფლას გამოვიდი რომ ჩვენ როგორც მაგაცა ხალხი რომელიც საფრთხეს არ არის და სოციალ ლაშად და მე ვიღაში ვიყვი და აი ყოფილი ბიზნეს ნედას მოგვიდეთ გაბატონო დინამები რაღაცებს ჩვენ კონსტექსტებს შეათვისნობი ჩვენ გუნდში ძალიან რეკომენდამ ძალიან მოგწონდა ძალიან გამოგვიგზავნა რომ ჩვენ დაიწყოთ საკითხები ამავე დროს ისევ მოგწონთ გადაგამიშენია და ვეძავთ ასე რომ დამატებები და დამატებები პირველად ეს იგი შეიძლება იყოს რიცხვებაში ერთ-ერთი ყველაზე ემოციური
და ყველაზე ემოციურად თემადიოდი და ამიტომ არ მომარგდა ჩვენს სერათა კავშირის მოახსენება ჩვენს ანა დასუთხა რომ აი ესე გულს უხარებს ადამიანებს აი სიყვარულისთვის აი ამ დიდი თანამგზავრობისთვის და ჩვენ რას ვაკეთებთ ახლა იცი ხალხა მომობთ მომანიც ამობდა რომ ჩვენში წერობა და წერილი ცენტრალი მომრავდა იცი რა არის მოდი და იბრალოს ამ ცენტრალს და ისე იბრალოს ყველა ცენტრალს სიყვარულზე სიკეთეზე უთეთ დაძგომარეს ეს გადავჭერთ ამ და პროპარება ერთმანეთ მერე დრო განსაზღვროს როგორი ლექსია და რა ლექსია ჩვენ ვიმთომ არ ვწერ ლექსებს რომ მომავალში ჩვენზე რა სიტყვია რა არა ჩვენ ის ვიმთომ წერო ჩვენ არჩილი შეიძლება რომ იცოჩი არ დავწერო გვაწუხებს რაღაც შიგიდან მიდა რაღაც ამოხდეს რაღაცა აი არჩილი სიცხი გამოუშვა ისე არის და რომ დაწერე ბედნიერი ხარ იცი შეიძლება კარგი კიდევ დაწერე შეიძლება კარგი კა გამოგიდაოდა შეხო დაიშვენ შეხო ამ და აი ეს ეს მაგხსდება ირაკლი აბაშიძე სახში თუ მოგონებაში მაგალითში დავწერეო ამის ორი საათი არისო და ვიღაცას უნდა უთხრა მაგრამ ვიდავალოთ ამ შვაბამის ანუ მეთოდები ჩემი უნდა გავავლიზო ერთუჯი შევაჭრიო და არ დაეუბნა მეორე შევაჭრი კიდე არ დაეუბნა კიდე მესამე კიდე არ დაეუბნა და თუ ჯანდაბას ხვადილა და წაუკითხა რომ რა ქენდა და კიდე გადავეკითხე კიდე გადავეკითხე ლექსი და ეს ადამიანზე და კაცო კიდე კარგი არ დავავლიზე და სხვას კიდე არ უთხარი ამიტომ იმ წუთში იყო ბედნიერები ჩვენ აი ესე ვარ ბედნიერები უბედნიერეს ქალია ეს მარათონი კია თავის წიგნი თავის ლექსით აი ამ წერილ ოჯახში და გაწერიანები და ვიუროთ ერთი მას მე სიყვარული თუნდაც მართალ იყო თავატონი მარიჟები რა თქმა უნდა ჩვენ არ ვიცით ახლა როგორები ხასია თუნდაც გალაქტიო მეტნაკლებად ვიცი ნუ არ არის ლაპარაკი ახლა ატომზე და კიდევ უფრო ისეთ ადამიანები რომ გასუსავებული შეიძლება მაგრამ ჩვენ დავთვათ მისი ნათი დიდი ნაწარმოები და მათი ძებნა დღეს ჩვენ ადამიანებს პირველად ნებირადად ლექსმატი არ მომიყვანა აქვე უნდა მომიყვანა და ეს არის თავადები ჩვენ ადამიანი ჩერდება ესე ძალიან ბევრი იქნება ესე ძალიან ბევრი მაგრამ აი ადამიანი არის დიდი საჩვენი საძებელი და აი ეს ადამიანი ჩვენ და ესეთი თავადები მეცინაში და მე მადლობას მოვთი მას აი ასეთი რომ არის აი ამ სიგნალისთვის ამ ფიქსებისთვის ამ სიყვარულისთვის და მეფერები და კიდე და კიდე მრავალი ერთად საკითხი ერთი დონბაზის ინტერნეტში იმყოფება ხალხის ფაქტიში შვილი არის ეს კონსერვატორი და დონბაზე რასაც
საუბრობდა და ამბობდა მარადისობის კანონში. ერთმანეთ შეუსრულებოთ რა და გადავიტანოთ ეს მართლა ასე ვთქვათ ისეთი დრო. სიკეთეთ მზეგდელობა და გახარებას გიქნით. გაიხარეთ. მე დიამბორები კომედიარ. უგმესი მადლობა თითოეულს გომარს ქალბატონო თინა ქალბატონ ხათუნას მამი და საკონე ბატონ დავითს დენდარის ჩემთვის კი ბებიასთან ასოცირდებით და ეს უკვე მეყველებს თქვენ ძალიან კარგ ადამიანობაზე, ძალიან კარგ ქართლოქალობაზე, იმიტომ რომ ჩვენთვის ძვირფას ადამიანს როცა გადარებ, ესე იგი უკვე ხარ მართლა ძალიან ძვირფასი ადამიანი ხარ და მარტო კარგი პოეტიკია და პირველში კარგი ადამიანი ხარ და გმადლობ თქვენ ამ ადამიანობისთვის იმოსავ კიდევ ერთხელ გევანდელებს ისურვებ ხელმძღვანელობას, მზეგდელობას, შემოქმედებით წინსვლას. ძალიან ბევრი გეწეროთ, ბევრი დაგებეჭდოთ, ბევრი კრებული გვეხილოს თქვენი და გაგეხარებინოს ჩვენი გული როგორც კითხველის, ჩემი როგორც უძროს მეგობრის და თითოეული აქ ყოფის. გიოცავთ კიდევ ერთხელ და მადლობა დაბალებით. დაიკითხოთ ლექსი, დაიკითხოთ. ერთი ლექსი რომ ჩვენი ყოფის ყალი შვილებისთვის თუ არ ყოველ სავალს დეკალბარდი თუ არ ზიფეთ ყავ